იმყოფებით თბილისის გულში, თბილისის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს და უძველეს ისტორიულ უბანში, ისანში. ჩვენთვის უდიდესი პატივია თქვენი აქ ყოფნა. Istoriuli ubnis istoriul sahlshi, ahla tushetiden chamosul stumrebs maspinzloben. Sahlshi sadat bina sakartvelos eronulma fondma daido. Kulturuli memkvidreobis temaze momushave specialistebi ak ikribebian da mjdeloben imaze, tu rogor gadaarchinon araerti gakrobis piras mqopi bunebrevi tu kulturuli memkvidreobis tsekli. Ase daibada idea konkursis, romelsats tusheti chemi memkvidreoba ezoda. Konkursshi gamarjvebuli tushebi ki ahla sakartvelos eronul fonds dajildoebis tseremonialze dasastrebat ezuivnen. Ერთი წლის წინ ჩვენ გამოვაცხადეთ კონკურსი თუში მოსახლეობისთვის და ძალიან საინტერესო სურათი მივიღეთ. Წინადადებები იყო მრავალფეროვანი, ეს ეხებოდა როგორც ისტორიული საცხოვრისის გადარჩენას, მის ადაპტაციას, ადგილობრივ ხელობას, მის შენარჩუნებას. Ასევე ძალიან საინტერესო იყო არქივის შექმნის იდეა, ფოტო და აუდიო არქივის შექმნის იდეა, რომელიც უკავშირდება ადგილობრივ ორგანიზაციას თუშურ ბრენდს. Ძალიან ფართო სპექტრი გვაქვს გამარჯვებულების, ყავს 9 გამარჯვებული. Დღეს უკვე გახლავთ ამ კონკურსის შეჯამება. Კონკურსის ერთ-ერთი გამარჯვებული თუში მეცხვარის ოჯახში დაბადებული ხალხური რეწვის ოსტატი ლილი მურთაზაშვილია. Მან მშობლიური კუთხის ტრადიციები კახეთში გადმოსახლების შემდეგაც არ დაივიწყა და დღესაც იმ საქმეს ერთგულად ემსახურება, რასაც მისი წინაპრები საუკუნეების განმავლობაში. Მე ჩამოვედი ალბანიდან. Am პროექტში გამიმარჯვე და პროექტში გამარჯვებაში მომეხმარა მე ის ტრადიციები, რაზეც გავიზარდე. Თუშურ მატყლს აღარ ექცეოდა ყურადღება. Აი დავისახე მიზნად, რომ თუშური მატყლისთვის დამებრუნებინა. Აი ის სიკეთე, რაც ამას აი ჰქონდა. Კიდევ ერთი გამარჯვებული იანე კერაულია, რომელმაც თუშეთის დაცარიელებულ სოფელში, დართლოში, დანგრევის პირას მყოფი მშობლიური სახლი აღადგინა და პირვანდელი იერსახე შეუნარჩუნა. Ახლა უკვე მისი სახლის დათვალიერების სურვილს არაერთი ტურისტი თუ ადგილობრივი გამოთქვამს. ეს ერთგვარი მაგალითი გახდა იმისა, თუ როგორ შეიძლება ერთმა სახლმა კულტურული მემკვიდრეობის ცნობადობა გაზარდოს. Შევეცადე საკუთარი ხელით და საკუთარი მეგობრების დახმარებით. Ჩემი იდეა, რომელიც იყო, რომ მინდოდა სახლი, რომელიც იქნებოდა ჩემთვის სამოთხე, და ეს ადგილი არის ჩემთვის ნამდვილად სამოთხე, გამეზიარებია სხვა ადამიანებისთვისაც. მთელი წლის განმავლობაში სამწუხაროდ არავინ არ ცხოვრობს, თუმცა იმედი მაქვს, რომ ეს გამოსწორდება და დავუბრუნდებით იქაურობას და შევძლებთ, რომ მთელი წლის განმავლობაში ვიცხოვროთ. Თბილისის ძველუბანში დართლოდან, ომალოდან და ალბანიდან ჩამოსულ გამარჯვებულებს თუშური გარემოს უკეთ შესაგრძნობად პროექტის ერთ-ერთი გამარჯვებულის მარიამ ხაჩიძის მიერ შეკრებილი თუშური ყოფაცხოვრების ამსახველი უძველესი ფოტოები დახვდათ. Mariam Khachidzem alvanel momgherlebtan ertad stumrebi tushuri folkloritats gaanebiura. Sakartvelos erovnuli fondi proektsats agrzelebs da kulturul memkvidreobadze mzrunveli adamianebis zebnasats. Soret amitom konkursi chemi memkvidreoba male tushetis garda kidev araert regionsets.